საქართველოს კი დღევანდელ დღეს მედია გამჭვირვალობის საკითხს განიხილავენ მართველი პარტია საკუთარ კანონ პროექტის დიპლომატიურ კორპუსს გაეცნობს პროექტის ავტორები პავლე კუბლაშვილი და აკაკი მინაშვილი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდებიან მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები საკანონმდებლო ორგანოში უკვე ინიცირებულია და ის ძირითადად სამაუწყებლო კომპანიების ოფშორულ ზონაში დარეგისტრირების აკრძალვას გულისხმობს ამავე დროს ახალი წესით რეგულირდება სამაუწყებლო ლიცენზიის გაცემის წესი და დამატებითი ვალდებულება შემოდის მაუწყებლის საკუთრებასთან მიმართება ولكن يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يجب ان يكون هناك اشياء اخرى في المنطقه التي يج